წოდებები იქნებოდა ეს თუ კარისკენ დარტყმები, არც ერთი კარგი და მოსაწონი არ აღმოჩნდა. მატენჯვა მაინც იპოვა გამოსავალი წინდან მატენჯვამ. კარგია სამხრეთ აფრიკელი. ნუ ეს ცუდი მოქმედება ჩაგუნავას მხრიდან, ჯალაღონია. მე გოლზე სპაერი, დაბალი გადაცემა და გადარჩა. ავტოგოლს გადარჩა რუსთავი. შეცდომა აქ ფაცაციას მხრიდან ჩაწოდება კიდევ ერთხელ გადარჩა. ლევან კუტალია, რა კარგი იყო თითქოს, მაგრამ შვილი პირტახია, რომელიც თითქმის უშეცდომოა. კარგად ჩაერთმენ თამაში. გუჯაბიძე. გაურკვეველი მოქმედება, თამაშობს თავით. გუჯაბიძე. ჯალაღონია. ჩაგუნავა პოზიციის და მიუხედავად ერთ-ერთი საუკეთესოა და გეგიაძეს უნდა.